დღეს ქართველი მსმენელის წინაშე მუსიკის მსოფლიო ვარსკვლავი ჯასტინ ტიმბერლეიკი წარსდგება. სუპერვარსკვლავი კონცერტს დინამო არენაზე გამართავს და ქართველი აუდიტორიის წინაშე დაახლოებით 21 საათსა და 30 წუთზე გამოჩნდება. ჯასტინ ტიმბერლეიკი ამერიკელი პოპ და რიტმ ენდ ბლუზ მომღერალი, სიმღერის ტექსტების ავტორი, მუსიკალური პროდიუსერი, მოცეკვავე და მსახიობია. ის 10 გრემის მფლობელი და ოსკარის ნომინანტია. ჯასტინ ტიმბერლეიკი კონცერტს საქართველოში პროგრამა სტარინგ ჯორჯიას ფარგლებში გამართავს დღეს. დაგეგმილ ღონისძიებას ჩვენი ჟურნალისტი თათია კუჭუყიძე დაესწრება. თათია, როგორია დღევანდელი პროგრამა, განწყობა? გისმენთ. დასაწყისში, ლაშა, გეტყვი იმას, რომ რაც ჩამოთვალე იმ რეგალიების გათვალისწინებით, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს აქ ნამდვილად დასამახსოვრებელი საღამო შედგება, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ელოდებიან, დაახლოებით 55,000-მდე სტუმარს ელოდებიან დღეს სტარინგ ჯორჯიას წარმომადგენლების ინფორმაციით, აქედან 20,000-მდე არის საზღვარგარეთის სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული, როგორც უკვე ხედავთ, დაახლოებით ერთი საათია, რაც აქ შემოსასვლელი კარი გაიხსნა და თითქმის ერთი ნაწილი არის სცენის მიმდებარე ტერიტორიის ნაწილი უკვე ათვისებულია. რაც შეეხება ჯასტინ ტიმბერლეიქის შოუს, იგი როგორც აღნიშნე დაიწყება ზუსტად 10-ის ნახევარზე, 21 საათსა და 30 წუთზე, ხოლო მანამდე მისი კონცერტების უცვლელი პარტნიორი DJ ენდრიუ თაიბსი წარსდგება საზოგადოების წინაშე და მათი განწყობის ამაღლებაზე იზრუნებს, თუმცა აქ მოსულ ადამიანებს მე ვისაც შევხვდი ყოველ შემთხვევაში ეს განწყობა ნამდვილად არ აკლიათ, იმიტომ რომ მოლოდინი ამ წარმოდგენის არის ძალიან დიდი, 10 გრემის მფლობელი მუსიკოსი, 55 მილიონამდე გაყიდული ალბომის ავტორი და მოკლედ ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, ძალიან საინტერესო საღამო გველოდება დღეს აქ. მე მოვედი ერთი საათი და მე და ჩემი მეგობარი და რიგში დგომა არ მოგვიწია, იმიტომ რომ საერთოდ არავინ არ იყო ჩვენ სადაც ვიდგექით მანდ და ძალიან მალე შემოვედით. ძალიან მიხარია რომ ჯასტინი ჩამოვიდა საქართველოში და იმედი მაქვს რომ ძალიან გავერთობი. ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს ჯასტინის მიმართ. ჩემი აზრით ძალიან კაი საღამო იქნება და ბევრს გავერთობი და ბევრ მოგონებებს შევიძენთ. აქ ყირგიზეთიდან ჩამოვედი, რადგან ჯასტინ თიმბერლეიქი არის ჩემი ფავორიტი მომღერალი, რომელსაც ბავშვობიდან ვუსმენ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვარ. საღამოს დაწყებამდე დიდი დრო არ რჩება, ძალიან ცოტაც კი შეგვიძლია ასე თამამად ვთქვათ და მე კიდევ ერთხელ ვურჩევ ყველას გაითვალისწინონ სტარინგ ჯორჯიას მიერ გავრცელებული რეკომენდაციები აკრძალვების შესახებ, აკრძალული ნივთების ჩამონათვალს ყურადღებით გადაავლონ თვალი იმისთვის, რომ მათ არ შეექმნათ აქ მოსულებს პრობლემები. ასევე მინდა ვუთხრა მაყურებელს იმის შესახებ, რომ ტერიტორიაზე მოქმედებს ძალიან ბევრი ობიექტი, მათ შორის კვების, გამაგრილებელი სასმელების, სუვენირების თუ სხვადასხვა კუთხეები და ამ ყველაფრით სარგებლობისთვის აუცილებელია გამოიყენოთ ბარათზე არსებული თანხა, რადგან ქეშით, ეგრეთ წოდებული ქეშით გადახდა არ ხდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც აქ მოსულ ადამიანებს დაეხმარებათ. მოკლედ ძალიან საინტერესო საღამო გველოდება და ყველას გისურვებთ ძალიან კარგ წუთებს. მადლობა თათია, დარწმუნებული ვარ დღეს ქართველი მსმენელი ძალიან მაგარ შოუს იხილავს.